გამარჯობა, საქმის კურსი განსხვავებული ფორმატით აგრძელებს. მუშაობას პირდაპირ ეთერში სტუდიიდან რუსთაველის გამზირზე გადმოვინაცხდეთ. თავისუფლების მოედანზე უკვე ჩატარდა 26 მაისისადმი მიძღვნილი ღონისძიებები, ჩატარდა ფიცის დატემის დადების ცერემონიალი, ასევე საქართველოს შეერაღებულ ძალებს და საზოგადოებას მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა. მან განაცხადა, რომ სიძულვილის ენა უნდა დასრულდეს, ეს ქვეყანას ასუსტებს. ის ასევე ბოდიშ უფლის ქართველი გმირების ოჯახების წევრებს იმისთვის, რომ რუსეთთან პირდაპირი ფრენების რეჟიმი აღდგა. მან განაცხადა, რომ პირდაპირი ფრენების საჩუქარი არ უნდა გაიცვალოს საქართველოს თავისუფლებაში და დამოუკიდებლობაში. გაუგებარი გახდა ჩვენი საგარეო პოლიტიკა. კონსტიტუციაში კი ევროპა ჩაწერილი. ყოველდღიური განცხადებები და ქმედებები კი ევროპისკენ გვაშორებს და იზოლაციისკენ მიყვავართ. ისმის კითხვა, სად გაქრა სიტყვები ევროპა ჩვენი ცივილიზაციური არჩევანია. გაუგებარი და შეურაცხყოფელია, როცა დღეს ვითვლით თუ რამდენ მილიონს მოგვიტანს ფრენების საჩუქარი. ნუ თუ ჩვენი ღირსება 200 თუ 300 მილიონად იყიდება. ხელისუფლებისთვის დრო აღარ ითმენს, რომ დაუბრუნდეს საკუთარ სიტყვას, გამოცხადებულ მიზანს და შეასრულოს ხალხისთვის მიცემული პირობა. ხელისუფლებამ ამ დარჩენილ დროში უნდა იფიქროს იმაზე, თუ რისი შესრულება შეუძლია. არა იმიტომ, რომ ვინმე კარნახობს, არამედ იმიტომ, რომ ეს ქვეყნის სამშვიდობოზე გაყვანის გზა და ამას ალტერნატივა არ გააჩნია. განცხადებას ცოტა ხნის წინ ასევე გააკეთა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმაც. მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ საქართველოს ხელისუფლების უმთავრესი ვალდებულება და პასუხისმგებლობა არის ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნება და განმტკიცება. ღარიბაშვილმა ასევე კომენტარი გააკეთა საქართველოს ევროკავშირში კანდიდატის სტატუსზე და ამ მიმართულებით არსებულ მოლოდინებზეც ისაუბრა. გზა დამოუკიდებლობიდან თავისუფლებამდე ჯერ კიდევ გასავლელია. დამოუკიდებლობა სხვისგან გათავისუფლებას ნიშნავს. თავისუფლება კი, როგორც დიდი ილია ჭავჭავაძე გვასწავლის, ნიშნავს, რომ ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყოდნის. მე ვამაყობ, რომ ჩემი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში წილად მოხდა პატივი ხელი მომეწერა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას. გასულ წელს ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის განაცხადი გავაკეთეთ. ევროკავშირისგან მივიღეთ ევროპული პერსპექტივა, რაც ნამდვილად ისტორიული გადაწყვეტილება იყო. ჩვენ საქართველოს ხელისუფლება და ქართველი ხალხი ევროპისგან ველით ერთადერთ სწორ და სამართლიან გადაწყვეტილებას. საქართველოს საუკუნოვანი მისწრაფების, ჩვენი ხელისუფლებისა და ხალხის ერთიანი ძალისხმევის აღიარებას. ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მონიჭებას. დღეს ქალაქის მთავარ გამზირზე მომხმარებლებს მასპინძლობენ მცირე და საშუალო მეწარმეებიც, რომლებიც ამბობენ, რომ დამოუკიდებლობა ეკონომიკური დამოუკიდებლობიდან იწყება. მეწარმეებთან მოვასწარით გასაუბრებაც. მათი განმარტებით დღეს უმნიშვნელოვანესია საქართველოს ეკონომიკის გაძლიერება და კიდევ უფრო მეტად დაფასება ადგილობრივი წარმოების. რა არის მათთვის თავისუფლება, ის იყო ის კითხვა, რომელიც BMG-მ დღეს ადგილობრივ მეწარმეებს დაუსვა. თავისუფლება პერიოდში ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანა იყოს დამოუკიდებელი, ეკონომიკურად ძლიერი და ახალგაზრდებს ჰქონდეს განვითარების საშუალება და ამაში ჩვენი ცვლილი შეტანასაც ცდილობს ჩვენი კომპანია თავისი სოციალურ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე და უფრო მეტი სამუშაო ადგილების შექმნიდან გამომდინარე. მე ვფიქრობ, ზოგადად დამოუკიდებლობა ეკონომიკური დამოუკიდებლობით იწყება და უსურვებ საქართველოს ეკონომიკას განვითარებას, გაძლიერებას, ერთმანეთის ხელშეწყობას და უფრო მეტად დაფასებას ქართული წარმოების. ბიზნესისთვის ნიშნავს განვითარებას ნიშნავს. ჩემი აზრით თავისუფლება და ევროპა ალბათ არის ამ ეტაპზე და ამ მონაცემებში ერთი ჩვენთვის, იმიტომ რომ უდიდესი განვითარების საშუალებას იძლევა და დიდი პოტენციალი აქვს. თავისუფლება ნიშნავს არა მარტო პიროვნულ თავისუფლებას, ვაჭრობაში თავისუფლებასაც, რასაც ჩვენ თვითონ მეწარმეები ვხედავთ ევროპაში.
დღეს რუსთაველის გამზირზე ანუკა მეღვინეების წარმომადგენლებიც არიან, მათაც ესაუბრა BMG, მათი განცხადებით თავარი გამოწვევა ღვინის რეალიზაციო ბაზარზე არის ხარისხი, რომელიც ექსპორტის პროცესს აფერხებს, ასევე ისინი ელიან, რომ სახელმწიფოს მეტი ჩართულობა ექნება ღვინის პოპულარიზაციის კუთხით, რაც ევროპის ბაზრების მოცვას გულისხმობს. შეგახსენებთ, რომ რუსეთზე დამოკიდებულება ღვინის სექტორში წლიდან წლამდე იზრდება და ის დაახლოებით 60%-ია დღევანდელი მონაცემებით. ის ზოგადად ღვინის ბაზარი, ასე ვთქვათ, გადაჯერებული არის ბევრი გადაჯერებული კომპანია არის, რაც ძალიან სასიხაკო არის. ისევ და ისევ ხარისხი არის ყველაზე დიდი გამოწვევა. სახელმწიფოსგან მხარდაჭერა ძალიან საჭირო არის ექსპორტზე საექსპორტო ღვინოებისთვის, რომ უფრო მარტივი იყოს გაგზავნა, უფრო მარტივი იყოს ჩვენი ნიშების მიწოდება საერთაშორისო ბაზრებზე. ევროპასთან დაკავშირებით, ანუ ნელ-ნელა იქაც იცნობს უკვე მომხმარებელი ქართულ ღვინოს და ალბათ დრო ჭირდება უბრალოდ პოპულარიზაციას იქაც ქართული ღვინის იმისთვის, რომ რაოდენობრივად ფრენს პირობითაც გავუთანასწორდეთ გაყიდვებში. რაც შეიძლება ითქვას კიდევ იმაზე, რომ ქვევრის ღვინო გვაქვს ჩვენ განსხოვებული, რა თქმა უნდა, საქართველოში და იქ მომხმარებლებს უფრო უჭირთ ამ ქვევრის ღვინის აღქმა, ანუ მათთვის ეს არის უცხო პროდუქტი. ჩვენ გვაქვს ამჟამად მხოლოდ ევროპული ღვინოები და ალბათ ამის ხარჯზეც ევროპაში უფრო პოპულარულები ვართ, ასე შეიძლება ითქვას. და ალბათ, ანუ ამ ყველაფრის ტანდემი, რომ ეს ეს უფრო ხელმისაწვდომი, უფრო პოპულარული, ანუ ხალხში უფრო ცნობადი და პლუს გემოებშიც შეგვიძლია რომ ჩვენ დავხვეწოთ და გავაკეთოთ ის ხარისხიანი პროდუქტი, რომელიც იქ მომხმარებლისთვის იქნება მისაღები, საბოლოო ჯამში ალბათ გაზრდის იქაც გაყიდვებს და აღარ ვიქნებით ესეთი დამოკიდებულები მხოლოდ ერთ ბაზარზე. რუსთაველის გამზირზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კუთხე საქართველოს სტრატეგიულ მიმართულებას ავიაციას დაეთმო. აეროპორტების გაერთიანების ორგანიზებით ადგილზე საინტერესო ინსტალაციები მოეწყო, ძირითადად რა თქმა უნდა ავიაციის თემატიკით. ჩვენ ადგილზე სულ ცოტა ხნის წინ საშუალება ჰქონდა მოგვესმინა აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელის ირაკლი ქარქაშაძის შეფასებები. ქარქაშაძე ვისაუბრა ამ მიმართულებით დაგეგმილ ცვლილებებზე და მათ შორის თბილისში ახალი აეროპორტის შესაძლო მშენებლობის საკითხზეც, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ის წევრებმა დაანონსეს. ქარქაშაძე ამბობს, რომ დღეს ამ მიმართულებით ახალი აეროპორტის მშენებლობის საჭიროება არსებობს, მისი თქმით უკვე დაწყებულია ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევაზე მუშაობა, რომლის პირველადი შედეგებიც წესით მზად 3 თვის ვადაში უნდა იყოს. დარწმუნებული ვარ, რომ არაერთხელ გიფენიათ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან და დარწმუნებული ვარ იმასაც შეხედავდით, თუ რამდენად ხალხმრავალია და სავსე არის ტერმინალი. ეს არის პირველი მარტივი ინდიკატორი იმისა, რომ ნამდვილად არის საჭიროება იმისა, რომ გავაფართოვოთ. ეს იქნება არსებული ინფრასტრუქტურის განვითარება და გაფართოება, თუ ეს იქნება ახალი ლოკაციის შერჩევა, ამას კვლევები ჭირდება. კვლევის გაერთიანების შემდეგ ეს პროცესი იქნება მაქსიმალურად განჭირვალე, როგორც კი გადავწყვიტავთ თუ რომელ ლოკაციაზე ეს იქნება არსებული კიდევ ერთხელ თუ ახალ ლოკაციას შევარჩევთ, შემდეგ უკვე ბევრად უფრო ღია იქნება ყველა ინფორმაცია. ვთვლით, რომ პირველი ტექნიკური კვლევა, რომელიც უკვე იქნება ხელფეხს გამიხსნის ყველა მხრივ, ეს ამას სავარაუდოდ დაჭირდება 3 თვე. აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელმა გააკეთა კომენტარი შიდა ფრენების საკითხზეც. როგორც ცნობილია, ამ მიმართულებით კონტრაქტორ კომპანიასთან, აკეარ ჯორჯიასთან ხელშეკრულება არაერთხელ გახანგრძლივდა არა და თავად კომპანიაში ამბობენ, რომ ჯერ კიდევ 2018 წელს დაწესებული ტარიფებით ოპერირება დღეს მათთვის წამგებიანია. კითხვაზე, თუ რატომ გაჭიანურდა ახალი სატენდერო პირობების მომზადება და ახალი ტენდერის გამოცხადება, ირაკლი ქარქაშაძე ასე პასუხობს. ბაზრის კვლევის შედეგად გამოვლინდა, რა თქმა უნდა, ახალი ფასები. განსაკუთრების სასახაულო ჩვენთვის არის, რომ თუ წლების წინ იყო მხოლოდ ერთი დაინტერესებული პირი, დღეს არის რამდენიმე. დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს პერიოდში უკვე კონკრეტულად წარვადგენთ თარიღსაც და ტექნიკურ დავალებასაც და იმ მიმართულებების ჩამონათვალს, რომელსაც ჩვენ ცოტა ხანში გამოვაცხადებთ, რომელიც რასაც გვექნება ფენები უახლოეს მომავალში. თქმა უნდა, სახელმწიფო გააგრძელებს სუბსიდირებას აღნიშნული ფენების უფრო კომფორტულად, უფრო ხელმისაწვდომად და საბოლოო ჯამში, როგორც კერძო სექტორი, ასევე ტურიზმის კერძო სექტორი, ასევე ზოგადად მოსახლეობაც და მგზავრებიც იხეირებენ და მიიღებენ სარგებლობას აღნიშნული ფენებით.
ღონისძიებები რუსთაველის გამზირზე მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება, როგორც ხედავთ, უამრავი ადამიანია გამოსული, ალბათ კიდევ დაემატებიან, იმედია რომ ამინდი წამაში გვიწყობს ხელს და საღამოს უკვე ეს ღონისძიებები გალა კონცერტი დასრულდება. და BMT-ს რა თქმა უნდა ტრადიციულად ადგილზე მუშაობას აქტიურად აგრძელებს და აქვე მინდა აღნიშნო და მაყურებელს მივაწოდო კიდევ ერთხელ ინფორმაცია თუ რა დაგვიჭდა აღნიშნული ღონისძიების ორგანიზება როგორც თბილისში, ისე რეგიონებში, ჯამში ტრადიციულად წელსაც გამოცხადდა გამარტივებული შესყიდვები, 22 გამარტივებული შესყიდვა გამოცხადებული, რაშიც 8,400,000 ლარზე მეტს ვიხდით. კი ბატონო, საქმის კურსი ამით დასრულებულია, 15:30 წუთზე BMG TV-ზე გავაგზელებ საქმიანობას, საინტერესო ეთერით დროებით. დროებით.